გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, მე თენგო ომანიძე გახლავართ, ეს გადაცემა ახალი პარადიგმა. დღევანდელ ეთერში ჩვენთან სტუდიაში სტუმრად იქნება ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი მამუკა კარტოზია, ვისთან ერთადაც ვისაუბრებთ საინტერესო მოვლენებზე. გამარჯობა ბატონი მამუკა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით თენგო, დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი ხანი არ ყოფილვარ ჩვენთან. დიდი ხანია არ ყოფილხართ სამწუხაროდ. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ბატონ მამუკა, USAID-ის პროგრამები საქართველოში იხურება, საარჩევნო პროგრამებზე ამ შემთხვევაში საუბარი. მე ვარ ასე თუ ისე საქმის კურსში რა პროგრამები არის, ეს არის CESCO-სთან არსებული პროგრამები. NDI-ის, AIRA-ის ეგიდით ტარდებოდა ხოლმე როგორც წესი, ყველა არჩევნების წინ პარტიული ახალგაზრდების ასე ვთქვათ ტრეინინგის ჩატარება საარჩევნო თემატიკაზე და ამ შემთხვევაში საუბარი არის რომ ეს პროგრამები დაიხურება, თუმცა როგორც ჩანს ეს ტენდენცია შეეხება ნელ-ნელა ალბათ უკვე სხვა პროგრამებსაც, რომელიც ფინანსდებოდა USAID-დან. როგორ ფიქრობთ, რა გავლენა ექნება ამას ჩვენს პოლიტიკაზე, პოლიტიკურ სპექტრზე? უნდა ველოდოთ თუ არა რომ პოლიტიკოსების მნიშვნელოვანი ნაწილი საერთოდ მოტივაციას დაკარგავს ამ პროცესში მონაწილეობის? არ არის გამორიცხული, ბოლო კითხვიდან თქვენიდან დავიწყებ, რა თქმა უნდა, мотиваცია იცით რომ ფულია და დაინტერესება არის. ეხლა რასაც USAID აკეთებდა საქართველოში და მთელი მსოფლიოს მასშტაბით უკვე აშკარა გახდა, ტრანსპარენტული გახდა. იცით თქვენ იგივე ილონ მასკის განცხადებები, იგივე რუბიოს განცხადებები, იგივე დონალდ ტრამპის იცით თქვენ რომ დაქვემდებარებებში როგორც ასე სტრუქტურულად USAID სახელმწიფო მდივნის დაქვემდებარებაში შედის და მის პრეროგატივაში არის. ეს არის სახელმწიფო ორგანიზაცია, არაერთხელ გვისაუბრებთ ამ თემაზე და ამერიკის ფედერალური ბიუჯეტიდან ფინანსდება. ეს 111 ქვეყანაში აქვს წარმომადგენლობა გასცემს და აი ამ USAID-ის კოლგის ქვეშ მიდიოდა პირდაპირ დაფინანსება და პირდაპირ იმ ქვეყნებში, სადაც მათ ჭირდებოდათ გარკვეული დესტაბილიზაციისა და არეულობის მოწყობა, სხვადასხვა დაუშვათ მიზნობრიობად. ეხლა პირდაპირ ხო არ ჩაწერს რომ მე შენ ფულს გაძლევ 50 მილიონს, იმიტომ რომ იქ რევოლუცია მოახდინა, ხო? არაერთხელ გვითხოვს და ეს ყბადაღებული სასაცილო, ტრაგიკომიკულია, ხო? ღაზას სექტორში 50 მილიონი დოლარი პრეზერვატორების შესაძლებლად წარმოგიდგენია, ხო? აბა და ასეთი კიდე რამდენია, ხო? წარმოიდგინეთ 50 მილიონი ღაზას სექტორს კი არა, ნახევარ მსოფლიოს ეყოფა, ხო, წარმოგიდგენიათ არა? მაგრამ ეს ოფიციალურად იყო და ეს იყო აი ამ ფული და ასეთი დანიშნულებით რამდენი წავიდა. ეხლა ყველა ხო ვიცით რომ ამ ფულის დანიშნულება სულ სხვა მნიშვნელობა ქონდა და არა დაუშვათ იმ რაღაცა დამცავი სასწავლებლების შეძენა. ხო, წარმოგიდგენიათ და აი მე რა მინდა ისე თქვა და ჩვენს მაყურებელსაც ვუთხრა რომ ეხლა პირდაპირ რაც მეორე თვეა, რაც ტრამპი ხელისუფლებაშია მოსული და განსხვავებული აი პოლიტიკოსებისგან აპრობირებული მეთოდი რომ პოლიტიკოსი არჩევნების წინ ასეთ უხდაპირებებს იძლევა და შემდგომ უკვე როდესაც ხელისუფლებაში მოდის ავიწყდება ან ნელა ან არასრულებს ან ელასრულებს, ანუ ტყუილის თემა ხო პოლიტიკური ტყუილის თემა გამოირიცხა, იმიტომ რომ ტრამპმა რა დაპირებაც მისცა უკვე შესრულება დაიწყო. აი პირდაპირ ავიღოთ უკრაინას კი ბატონო, მართალი ბრძანდებით, იგივე უკრაინის თემატიკასთან დაკავშირებით აბსოლუტურად სერიოზული უკვე რამხელა ნაბიჯები გადაიდგა, ის კი არა გადმოიწია და საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ თვის ბოლოს, ეხლა უკვე თებერვლის ბოლოს, არ გადაცდება ალბათ მარტის, რომ უშუალოდ ლიდერები შეხვდებიან ერთმანეთს, პრეზიდენტები და იქ გადაწყდება უკვე ცეცხლის შეწყვეტა. ტრამპის მოცემულობა არის ძალიან საინტერესო, მინდა ჩვენს მაყურებელს ერთი საინტერესო დეტალზე მივაქცევინო ყურადღება. ყოველთვის დეტალებში არის რაღაცა სიმბოლოები.
ტრამპის განცხადება მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს ომთან დაკავშირებით და დიდ სამამულო ომთან მეორე მსოფლიო დაკავშირებით. ტრამპი უჩქო კაცი არა და არც ყავს ისეთი მრჩევლები რომ მას ესე თქვა გახსოვთ მან თქვა რომ რუსეთი ნუ ახლა ევროპა და მსოფლიოსთვის საბჭოთა კავშირი ყოველთვის ასოცირდება რუსეთთან რომ ამერიკას დაეხმარაო ხო დამარცხებაშიო და ხო რუსეთი დაგვეხმარაო. ახლა წარმოიდგინეთ ხო ყოველ ძალიან კარგად იცის ვინ დაამარცხა რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატების როლიც იყო მაგრამ ძირითადად მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს რომ ძირითადად აღმოსავლეთ ფრონტში ანუ გერმანიასთან ბრძოლისას ამერიკის შეერთებული შტატები ოფიციალურად ჩაერთო 1944 წელს უკვე როდესაც დესანტი გადმოსხეს ნორმანდიაში. თუმცა მანამდეც ხო იყო ლენდლიზის რა თქმა უნდა ხო და აი ზუსტად ეს მინდა მანამდე იყო ლენდლიზის პროგრამა ანუ ლენდლიზი გახლავთ ფინანსური დახმარება და სერიოზული დახმარება გაუწია რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირს ეხმარებოდა არა მარტო იარაღით იყო საკვები პროდუქტები ტანსაცმელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კი რა თქმა უნდა ეს იყო მაგრამ მე რაც მონაცემები მაქვს ისე ნანახი ლენდლიზის ძირითადი ნაწილი ბრიტანეთმა წაიღო საერთოდ არა მაგრამ საბჭოთა კავშირისას დაახლოებით ხო 11 მილიარდზეა ლაპარაკი მილიარდის და მაგაზე ძალიან საინტერესო მომენტები მოხდა ფულის გადახდაზე მე ამერიკამ უკან მოთხოვა საბჭოთა კავშირის და სტალინმა უარი უთხრა და ბრეჟნევის პერიოდში დაიწყო გადახდა ამ ფულის ეს ძალიან მე შეიძლება სხვა თემასთან დაკავშირებით ვილაპარაკო და აი რა მინდა თენგო და აი დააკვირდით ეს რისი ნიშანია იცით რომ მან უკვე აღიარა ესა პირდაპირ თუ ვირიბათ რუსეთის და საბჭოთა კავშირის როლი თქვენ კარგად იცით რომ ყველაზე ეხა დღესდღეობით რუსეთში აი რელიგიურ წმინდანებს რო წმინდანებ და წმინდა დღესასწაულები ხო არის რელიგიური და მართლმადიდებლური ქვეყანა აი თითქმის მაგრანში ეყავთ აყვანილი 9 მაისი რუსეთის ფედერაციას ეხლა მოდის 80 წლის თავი უდიდესი ზეიმით ხვდება აპირებს რა თქმა უნდა პუტინის ხელისუფლება და თვითონ რუსეთი აღნიშნავს რუსეთი და ბელორუსი გრანდიოზული დღესასწაული აღლუმია მოსკოვში უკვე დაანონსებული პუტინი ეპატიჟება სოფლიოს ლიდერებს იქ და მე არ გამოვრიცხავ აი დღევანდელი დღე დავიმახსოვროთ და თქვა აი მე და ბატონი თევგო საუბრობდით გადაცემის დაწყების წინ რომ დარწმუნებული ვარ აი არ ვიცით მეც და თემო გუმანით გრძნობ რომ პუტინის ტრამპი ჩავა 9 მაისს ჩავა და წითელ მოედანზე დაესწრება რამაზლევს ამის საშუალებას ამის საუბრის ვარიაცი იმასთან დაკავშირებით კიდემ რომ ეხლა დააკვირდით ძალიან ფორსირებულად მიდის მოლაპარაკებები, კარგად იცით ელრიაჩი უკვე მოთელვითი სამუშაოები დამთავრდა, უკვე გადავლენ თემატურად და პრეზიდენტეს მიაწოდიან უკვე გამზადებულ გეგმას. ჩვენ უკვე ვიცით რაზეა საუბარი, დაახლოებით შავი მონახაზი გვაქვს, ეს არის ის რომ არსებული მდგომარეობა, რაც არის დღეს საომარი მოქმედებაში დარჩება, უკრაინა დატოვებს კურსკის ოლქს, რუსეთი დატოვებს ხარკოვის რაიონს, მიმდებარეს სამაგიერო დონეცკი, ლუგანსკი, ზაპოროჟიე, ხერსონის ოლქი რუსეთს დარჩება. უკრაინას სამუდამო თუ არს ამბობს ნატოს და გაერთიანებაზე, უკრაინა რჩება ნეიტრალური ქვეყანა და ყველაზე მნიშვნელოვანი და თავარი ის არის რომ ყირიმზე საუბარი არ არის, ყირიმის თემა არის ხო, კი, ფაქტიურად ეხა აღიარებენ თუ არ აღიარებენ ეს სხვა თემაა, მაგრამ გაყინვა ასე იქნება, გაიყინება ეს თემა და გაყინვა ნიშნავს ფაქტიურად ამას არავინ არ გარს. ანუ იმის თქმა მინდა რომ ფაქტიურად უკრაინას ერთიან სახელმწიფოებრიობას წერტილი დაესვა, როგორც 2022 წლამდე მოცემულობით უკრაინა იყო, ის უკრაინა უკვე აღარ არსებობს და აღარ იქნება გარკვეული ტერიტორია თავისი ერთიანი სახელმწიფოს ნაწილი, მან უკვე სამუდამოდ, დაკარგა და ეხლა იმას როგორ დაიბრუნებს და რანაირად, ალბათ უკვე ეს ძალიან ზაპრის და ისეთი თემა იქნება. და მნიშვნელოვანია ის კიდე რომ სხვა თემებთან დაკავშირებით უკვე დაიწყება სანქციების გაუქმება, ახლა მე და ბატონი თევგო საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, რომ ტრამპმა გააუქმა იმ ექსპერტების და კონსულტანტების ჯგუფი თუ გაერთიანება, რომელიც მუშაობდა რუსეთის ბიზნესმენების დასანქცირებაზე, ანუ პერსონიფიცირებას ახდენდნენ, ვინც არჩევდა და ვისაც უნდოდა რომ
სანქცირებინათ, ანუ ეს თემაც მორჩენილია და რაც მთავარი უკვე დაიწყება სანქციების მოხსნა ეტაპობრივად რუსეთთან და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რომ გადაწყდა უკვე რომ აღდგება დიპლომატიური ურთიერთობები და მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენოთ რომ თითქმის გადაწყვეტილია რომ რუსეთში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩად დაინიშნება რიჩარდ ნოლანდი რომელიც გახლდათ საქართველოში ბარაკ ობამას მიერ დანიშნული საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ეს არის ნოლანდი რომელიც აი სააკაშვილის 2012 წელს და ქართული ოცნების მოსვლის პერიოდში იყო მე ვფიქრობ რომ ეს ბატონი როლანდი გახლდათ ერთ-ერთი ადეკვატური ელჩი ის იქნება დიდი ალბათობით ელჩი რუსეთში დიახ ერთთვისაც ალბათ არის კი რა თქმა უნდა ძალიან ჩვენთანაც აქვს ნამუშევარი კი ბატონო თენგო გეთახმებით და მან იცის სიტუაცია სტრუქტურა განწყობა არსებული ახლა 4 წელი პატარა დრო რო არ არის და მით უმეტეს საქართველოში რა პერიოდში მოღვაწეობდა ის და ჩვენთვისაც ძალიან კარგი იქნება მე მინდა კიდევ ერთხელ გამოვთქვა ჩემი დიდი სურვილი იმასთან დაკავშირებით რომ აუცილებლად ჩვენმა ხელისუფლებამ ქართულმა ოცნებამ უნდა დაიწყოს და ნახოს უკვე ხო ხვდებით აი ხო ნახეთ ამერიკის შეერთებული შტატებმა თვითონ უკვე პირველი მოთხოვნაც იყო აღადგინა წარმოგიდგენთ ხო აბა დიპლომატიური ურთიერთობა და ჩვენ ახლა ამხელა მეზობელი უზარმაზარ სახელმწიფოსთან არა გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობა ნონსენსია 21 საუკუნეა და ამიტომ სასწრაფოდ ალბათ რა ვიცი ჩემი თხოვნა იქნება რა ვიცი როგორც გინდა ისე მიიღონ რომ აუცილებლად ჩვენც უნდა დავიწყოთ მოლაპარაკებები და დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა რუსეთის ფედერაციასთან. ადამიანმა საინტერესო არის კონკრეტულად ზელენსკის ამბავით მე უბრალოდ ეხა გაგაცნობთ სულ რაღაც 15 წუთის წინ დაწერა ეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა სოციალურ ქსელში და როგორც იტყვიან ისეთი ამბები ატყდა დედაშვილს არ აიყვანს ხელშიო მან ზელენსკის უწოდა დიქტატორი უკვე პირდაპირ ეხა დღეს ახალი კი 15 წუთის ამბავი და ის წერს ასეთ რამეს რომ ეს ომი ევროპისთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ჩვენთვის დიდი ლამაზი ოკეანე გვაქვს გამყოფად არჩევნების გარეშე დიქტატორმა ზელენსკიმ ჯობია სწრაფად იმოქმედოს თორემ ქვეყანა არ დარჩება ამ განცხადებას აკეთებს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკის უწოდებს დიქტატორს და ეს უკვე მისი დაწერილი სიტყვებია და ჩაიწერა ისტორიაში და ვერაზროს ვეღარ წაიშლება იქიდან გარდა ამისა იყო გუშინ საღამოს ტრამპის განცხადება რომ ზელენსკის რეიტინგი მისი ინფორმაციით 4%-ია მხოლოდ ამას გამოეხმაურა შემდეგ ვლადიმერ ზელენსკი საკმაოდ გაღიზიანებული ჩანდა, თუმცა თქვა რომ ჩვენ არ გავღიზიანებულ ვართ და ყველაფრისთვის მზად ვართო, მაგრამ ის ეს თავის მართლების ტონი აშკარად მიუძღვნა. 47% მაქვს და ცდება ტრამპი არის რუსული დეзинფორმაციის მსხვერპლი და ასეთი და ამას უპასუხა უკვე დონალდ ტრამპმა, როგორც ჩანს ძალიან ხისტი ხასიათი აქვს ამ ადამიანს, ყოველგვარი ენის მოშლეკის გარეშე უწოდა დიქტატორი ზელენსკის. საინტერესოა რა ფორმით შეიძლება უკრაინამ საერთოდ მონაწილეობა მიიღოს ამ მოლაპარაკებებში, თუ კი ერთის მხრივ არც რუსეთი არ აღიარებს ზელენსკის ლეგიტიმაციას და ხედავთ რომ ამერიკის ადმინისტრაციის პოზიციაც არის რომ ისინი დაჟინებით მოითხოვენ არჩევნების ჩატარებას. შეგვიძლია ვთქვათ რომ უკრაინა საერთოდ თამაშგარე დარჩა აი ამ მოლაპარაკების პროცესიდან. 2022 წელს უნდა იწყო ომი, მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო უთხრა რომ მეც და ჩემი კოლეგებიც ამაზე ვსაუბრობთ, მე მაშინ სხვა ტელევიზიაში მუშაობდი და რა ვიცი რას არ გვეძახოდნენ რომ აი თქვენ პრორუსები ხართ რომ აი უკვე უკრაინა გამარჯვებულია თქვენ როგორ შეიძლება ამ თემაზე საერთოდ საუბარი რომ რუსეთი დამარცხებულია ასე უამრავი ანალოგი მოყავდა ისტორიიდან ჰიტლერთან ნაპოლეონთან დაკავშირებით საერთოდ რუსეთის ისტორია ანალოგიები შედარებები და არანაირი აი თქვენ მოღალატები ამას ფიქრობთ ამას ეხლა მე მინდა შევაბრუნო საერთოდ და კითხვა დავსვა და ჩვენს მაყურებელთან ერთად ხო ახლა დიალოგში ვარ და უნისონში ვარ ხო ჩემო ძვირფასებო სად არიან ის ანალიტიკოსები რომდელის ფონდიდან ვიღაც ბატიაშვილები და ისე სად არიან გამოდით ახლა და მოდით და დაგველაპარაკეთ რომ აი უკვე რუსეთი დანგრეულია წუთი წუთზე მოსკოვში შევალთ აი უკვე უკრაინა აი დააჩოქა აი რუსეთს ველოდ აი სისულელი აი ბრიყვების და არაპროფესიონალების არა მარტო იმ ვიღაცა რომდელის
ანალიტიკოსები, კიდე გენერლები და ვიღაცები ეგრეთ წოდებული გენიალური ჩეხოვის არ იყო სვაძებნია გენერალი, აი ესეთი გენერლები რო გამოდიოდნენ და რო იქ ისტორიებს გვიკითხავდნენ და რუკასთან იდგნენ და წარმოდგენა რო არა აქვთ იმის კიტოვანის გენერლები, კიტოვანი რო არიგებდა ასე მაშინ გენერლობას, აი ესეთი გენერლები ჭკუას რო ასწავლდნენ საქართველოს, აი შედეგი რა მოხდა და როგორ მოხდა. მეც ჩემი არა იმიტომ რომ მე ვამობდი ამას და ჩემი კოლეგები და მაგრები ვართ. ელემენტარული ისტორიული პარადიგმებისა და შედარების იმაზე ლაპარაკობდი თუ საუბრობდი და ახლა რომ დაინახო საერთო სურათი და მარტო და ზელენსკის ამ მასხარის და კომიკოსის ფიგურასთან დაკავშირებით ვამბობდი და ყოველთვის ჩემი ნებისმიერ დროს შემიძლია ამოვიღო არქივიდან ჩვენი გამოსვლები და თქვა რომ აი ამ კაცმა დაღუპა უკრაინა. რა მიიღო, რითი ჩაიბარა მან უკრაინა და როგორ დაამთავრებს და როგორ ჩააბარებს უკრაინას. მას საერთოდ არ აინტერესებს უკრაინა და უკრაინელი ხალხი. აი ხო ხედავთ რა შედეგამდეც მიიყვან და საერთოდ არ ეძახიან და არც დასვამენ მოლაპარაკების მაგიდასთან და არც დაუძახეს. სერბილით რო ჩავიდა იქ ერდოღანთან თურქეთში და უნდოდა ერდოღანის მეშვეობით და იქიდან შემოუთვალა არ ამერიკა ცხვირი არ შემოყვება. ის გამწარებულია ახლა და იმიტომ ლანძავს უკვე ლანძღვაზე გადავიდა. მან თავიდან თქვენ თუ გახსოვთ პირდაპირ დაადანაშაულა თავის გამოზრონა უნდა. მე ომის დამთავრება კი მინდოდა, მაგრამ ბორი ჯონსონმა მაიძულაო, გახსოვთ ხო, იმაში რო თქვა ინტერვიუში მე რამექნაო ჩამოვიდა და ინგლისის პრემიერ-მინისტრმა ბორი ჯონსონმა მაიძულა ომის გაგრძელება. მოდით ვიბრძოლოთ. ხო, მოდით ვიბრძოლოთ, კი ბატონო, მოდით ვიბრძოლოთო და რა გამეკეთებინაო, თორე სტამბოლის ხელშეკრულებას მოვაწერდი ხელსო. შემდეგ ამერიკულ დახმარებებზე მე რასმერჩითო, კაცო რომ მოდიოდა დახმარებები, ნახევარზე მეც ამერიკა თვითონ იტოვებდა მაგფულსო და ჩვენამდე არ მოდიოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თავის დაძორენიდან დაიწყო და პასუხისმგებლობიდან. მე რამდენჯერმე არჩევნები იცით კარგად რომ გადადო. ამერიკისთვის, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და ზოგადად დასავლეთისთვის ყველაზე მთავარი მოცემულობა დემოკრატიის არსის აღქმაში არის მათთვის არჩევნები. აი მათთვის ეს არის არჩევნები და არჩევნებით მოსული ხელისუფლება. აი ამათთვის არის ყველაზე წმინდა და ყველაზე უმნიშვნელოვანესი და გადამწყვეტი. ამას ეს პირველი მოთხოვნა რაც ქონდა დონალდ ტრამპს ეს იყო რომ უნდა ჩატარდეს და მის ადმინისტრაციას უკრაინაში არჩევნები რომ ლეგიტიმაცია მიეცეს ხელისუფლებას. რაზეც ძალიან კარგად იცის ზელენსკი რომ მას არავინ არ აირჩევს იქ, იმიტომ რომ თვითონაც და თავის მთელი კამარილია არის კორუმპირებული და ყველა საბუთები დებს. სახელმწიფო დეპარტამენტში დაიწყება უკვე ოფიციალურად საგამომძიებო ან გნებდა ექსპერტთა ჯგუფი, რომელიც დაიწყებს გამოკვლევას თუ საწავები და ეს ფული. ხა ფულზეა საუბარი. დონალდ ტრამპმა ახსენა 350 მილიარდი დოლარი დახმარების. და დაახლოებით მე მგონი ცოტა გადაჭარბებულია ეს ციფრი. თვითონ სახელმწიფო დეპარტამენტს არ დექონდა მოსემულობა სადღაც 175 მილიარდის ფარგლებში. თვითონ ზელენსკი იძახის რომ დაახლოებით 69 მილიარდი და კიდე რაღაცები დამატება აი ეს რაც გამოყო ამერიკის შეერთებულ შტატებმა, მაგრამ ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ახლა. აქ არის მნიშვნელოვანი ის რომ ეს საწავი და ეს თანხა რომელიც არ მისულა ადგილამდე დანიშნულებამდე და ეს თანხა წავიდა რაღაც კორუფციულ გარიგების სქემებშია. ამასაც გამოიზიებენ და ესეც დაიდება და ყველაფერი ერთმთლიანობაში ქმნის იმას რომ ზელენსკის ხელისუფლების მისი დრო უკვე დათვლილია. არავინ არ დატოვებს მას ხელისუფლებაში. ის ძალიან კარგად გრძნობს ამას და გადავიდა უკვე როგორ ამბობენ ყველაზე კარგი ის არისო შეტევაზე გადასვლა რომ დაასრულო ხო რომ თავდაცვის ყველაფერი ყველაზე კაი საშუალება თავდასხმა არის და გადადის თავდასხმაზე და ვისთან ხო ტრამპთან და ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან გაამსარა ეთქობა ტრამპი აი ხა წერს დონალდ ტრამპი რომ დააფიქრდით საშუალო წარმატების კომიკოსმა ვლადიმერ ზელენსკიმ ამერიკის შეერთებული შტატები და არც ანუ პირდაპირ მასხარას ეძახის ზუსტად და ეხლა წარმოიდგინეთ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და ხო ყველა პრეზიდენტი და სახელმწიფო მოღვაწე პოლიტიკოსი არსებობს დიპლომატიური ეტიკეტი და დიპლომატიური ენა ხო წარმოიდგინეთ რომ ტრამპი იმდენად არის გამოსული წყობრიდან რომ აი ესეთი რაღაცაც უკვე ეპიტაფია იხმარა და ასეთი სახელი დაარქვა ზელენსკის და აქ დაუშვათ რუსეთის გავლენაც არის, იმიტომ რომ გავიხსენოთ პრეზიდენტ პუტინის განცხადება, რომ ჩვენ არ დავждდებით ზელენსკისთან, იმიტომ რომ ზელენსკი არის არალეგიტიმური, გავხსოვთ, ზუსტად სრულდება ეს.
ეხლა მინდა ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ ვუთხრა და ის ჩვენი ცნობილი ანალიტიკოსების ბჭყალებში მოვიხმო. ესე იგი ტრამპი პრორუსი გახდა, ხო? ყველაფერს უჯერებს. ხო, ეხლა უკვე შეიძლება ტრამპის კრიტიკაც წავიდეს და ტრამპი პუტინისტი გახდა თურმე და პუტინს უჯერებს ყველაფერში და ვერ გუშინ ხულაძისთვის უნდა მოგესმინათ იქ ფორმულაზე და ეგ თქვა უკვე კაცო. თქვენს ხო? აი ხო არ მის ხო? აი ტრამპი უკვე ჩამოწერეს ამერიკა, აღარ არის შეერთებული შტატები დემოკრატიული სამყაროს ლიდერი და ეხლა მათთვის ლიდერი არის ზელენსკი. ზელენსკიმ უნდა იხსნას სამყარო და ამიტომ ჩვენ ყველანი უნდა ვიყოთ კონცენტრირებული, რომ რას მოისურვებს ვლადიმერ ზელენსკიო. ბუღაძე ლაპარაკობდა გუშინ ამას, სხვა შორის არ არის კარგი ხო, მით უმეტეს ლიბერალურ აღზე რომ სამარცხვინო, მაგრამ აი უბრალოდ ნახეთ, მოისმინეთ, საღამოს იყო ფორმულაზე და რა სიტყვებით ლაპარაკობს, რეებს ლაპარაკობს, ცხოვრიდან არიან უკვე ეს ჩვენი ლიბერალების გამოსული. რა გამოსავალი აქვს მათ? აი რა არაფერი, აი მე კიდე გავაგზელო თენგო ის ნარატივი და აი დამოკიდებულება, ხო? ეხლა აი განსხვავებით ყველა სხვა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტების გუნდებისგან ბოლო რო ავიღოთ, ხო? ჩვენ დავაკვირდეთ, ტრამპი მოვიდა ხელისუფლებაში და არა მარტო თვითონ არის ლიდერი. გუნდი ყავს ლიდერი. ეხლა თქვენ დააკვირდით, ეგ ჯეიდი ვენსი არის, იქ მარკო რუბიო არის, იქ მარკო ულცი არის. აი ლიდერების გუნდით მოვიდა. ჯეიდი ვენსის გამოსვლა მიუნხენის კონფერენციაში მე არ ვიცი ეს არის როგორ გითხრათ აი მათთვის ჩაუტარა მასტერ კლასი ჩაატარა ეს იყო აი მეთოდოლოგიით და დაუშვათ კონცეპტუალური მიდგომით ამერიკული ტრადიციონალიზმისა და კონსერვატორიზმის სიმბიოზი გამოსვლა იყო საოცარი მეტაფორებით და ის გამოსვლა რომელიც აი ჩაიწერება ის აი ზუსტად აი ევროპას ჩაუტარა მასტერ კლასი და მართლა იყო ის სატირიალი რომ ბოლოს იტირა იმ მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციის ხელმძღვანელო ნახეთ ხო ის კადრები რომ იტირა ხო სატირლად აქვს საქმე აი მან გახსნა კარტები და ამიტომ რისი თქმა მინდა ისიც არ არის მარტო გუნდი ტრამპი რა ღმერთმა დაიფაროს რომ ტრამპის რამე მოუწყონ მოკლან დაუშვა და რაღაცა ხო ჯვარი წერია ღმერთმა დაიფაროს მაგრამ უფრო მეტი ტრამპისტები არიან ახლა ამერიკის შეერთებული შტატების პრესას იმასაც ვადენოთ ხო ყველანი მეტნაკლებად თვალყურს და იქ წერია პირდაპირ რომ ტრამპზე მეტი ტრამპისტები არიან ვენსის დაუშვათ რუბიოს და სხვა ის გუნდი ეს ახალგაზრდა პოლიტიკოსები რომ მოიყვანა ხო და ეს არ არის მარტო ის იცით ეს თავის ქვეყნის პატრიოტები არიან მათ თავის სამშობლო უყვართ აი ეს თვითონ დივენსი მართლა გამოირჩევა ყველანაირი თავის მოსვლა აი ამ გუნდისაგან და მე ვთქვი ადრესზე ეხლაც ვამბობ კი ტრამპმა თქვა არაო ჯერ ადრეა მასე საუბარიო მაგრამ ერთადერთი რეალური კანდიდატი 2008 წლის თუ რამე არ მოხდა სასწაული რესპუბლიკური პარტიიდან იქნება ტრამპის ვენსით კანდიდატი საპრეზიდენტო კანდიდატი იმიტომ რომ ტრამპის ბოლო არჩევნებია უკვე მას არა აქვს უფლება შემდგომში კენჭი იყაროს არც ასაკი უწყობს ამ ხრივ ასაკზეც არ არის პრობლემა უბრალოდ მეორეჯერ არჩევნებია და თქვენ იცით რომ ამერიკის შეერთებული შტატების კანონი კრძალავს ორჯერ მეტ არჩევნებს ხო და აი რის თქმა მინდა იცით აი სხვა დანიშნულება მიეცა სხვა დღის წესრიგი მოვიდა სხვანაირი დამოკიდებულება სხვა პოლიტიკა ხდება ხალხო ამიტომ ჩვენც დავაკვირდეთ ახლა ხო ავყვეთ ბევრ რაღაცაში რაც ახლა ამერიკის შეერთებული შტატების დამოკიდებულებაშია და მისი ნარატივი დაუშვათ გნებავთ ის პოლიტიკური რეფრენი პოლიტიკური კონცეფცია მისი და ხედო ანუ რასაც ქვია კვინტესენცია მისი ეს არის ტრამპიზმი ხო ტრამპიზმი ახალი კი შემოვიდა და ოფიციალურად დაივანა ადგილი და ტრამპიზმია ჩემო კარგო ეს მისაღებია ბევრი პოსტულატებისთვის ჩვენთვისაც მისაღებია ბევრი პოსტულატი ხო ამასაც იზახი გუშინდელ ინტერვიუში სხვა შორის ბუღაძე რომ ქართული ოცნების მოკავშირეო ხო აი ხო არ ვიცოდი ხო აი ნუ რა თქმა უნდა ეხლა მეთქვა ეხლა ბუღაძეს ხო მაგრამ აი ბევრ რაღაცაში და ხედვაში იგივე ოცნების დამოკიდებულება ხო ეხლა სად ამერიკა და სად საქართველო თავის მასშტაბებით მაგრამ აი დამოკიდებულება და ხედვა ემთხვევა ხო იმიტომ რომ სოფხედველობითი და იდეოლოგიური შერწყმა მიდის აქ თენგო ეს არის კონსერვატიზმი ეს არის ტრადიციონალიზმი და ეს დამოკიდებულება და ყველაფერი ამის ხოლგა გახლავთ პატრიოტიზმი და ქვეყნის სიყვარული ხო და კიდევ უმნიშვნელოვანესი რელიგიის ფაქტორი აქ უკვე ქრისტიანობაზეც მიდის თქვენ იცით რომ აქ როგორ მიდის ახლა დამოკიდებულება
დამოკიდებულება. ტრამპს უნდა რომ აღდგომამდე მოასწროს ეს ყველაფერი. ანუ აღდგომას უკავშირებს საომარი მოქმედების შეცვლას. ესეც დავიმახსოვრო ჩვენს მაყურებელს უთხრას რომ აღდგომამდე შეწყდება ცეცხლის 20 აპრილს უწევს. ხო 20 აპრილს. აი ეხლა ამერიკა არ არის ტრადიციული ქრისტიანული ქვეყანა გაგებით აი მართლმადიდებელ ორი კათოლიკები ყავდა პრეზიდენტი ჯონ კენედი და ისეთ ირლანდიური წარმოშობის და ბაიდენი. დანარჩენი ყველა არიან ზოგი მეთოდისტი იყო, ზოგი ევანგელისტი ლუთერანი და ასე შემდეგ და კი ბატონო პურიტანებიც არიან და ტრამპიც ის არის არა ქრისტიანია მაგრამ სხვა პროტესტანტული მიმართულების მაგრამ ხო აპრილში აღდგომის თემაში აი ამ თემასაც უკავშირებს ანუ ქრისტიანულ საწყისებსაც უბრალოდ აი რაღაც სხვანაირი მიდგომა მივიდის აი ეს პატრიოტიზმი ტრადიციონალიზმი კონსერვატიზმი აი რელიგია აი ყველაფერი ერთადერთი ხა მორწმუნე კაცია ხო ეკლესიაში დადის კაცო არა მას აქვს თავისი ხერო მაგრამ მორწმუნე კაცია არაერთხელ გვინახია როგორ დადის და ანახეს მაგრამ რამდენად ახდენს ეს გავლენას თქვენი ისე მიდის პროცესი რომ ამ შემთხვევაში უკვე მართლა პერსონალურ თვისებებამდე სოფლიოს მომავალი წესრიგი თითქოს დამოკიდებული არის აი რამდენიმე ადამიანის პერსონალურ დამოკიდებულებებამდე აი ხა მაგალითად ტრამპი გამოვიდა გაეროს ადამიანის უფლებათა კომისიიდან გამოვიდა ჯანდაცვის ორგანიზაციიდან არ ვიცი სანქციები დაუწესა სისხლის სამართლის ის თითქოს აპელირებს ისე და პოზიციონირებს რომ მას არ ჭირდება რაღაც საერთაშორისო ინსტიტუტები იმისთვის რომ არა და თეგო დააკვირდით ხო გეთანხმებით უყურეთ დააკვირდით მე მარტო ხო არ გამოვიდა დეკლარირებულად მას უკან რა ხდება ისავიღოთ ხო ფონი ხო არის იგივე სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციიდან აი ამ კოვიდთან და ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია აქვს იმიტომ გააკეთა მანო ეს ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია არ არის ჩვენ რო წარმოგვიდგენია ისე და მას დამადასტურებელი ისინი აქვს ჰააგის მოსამართლეს დაადო სანქცია იმას რომელმაც პუტინის გამოუტანა სისხლი აბა აი ეს უნდა ნახოთ ხალხო აი ამას ხო ყველა დეტალურად უნდა განვიხილოთ მისი დამოკიდებულება ხო იმ მოსამართლეს დაადო ეს სანქცია რომელმაც პუტინს გამოუტანა არა აბსოლუტურად არასწორად და აბსოლუტურად არაპროფესიონალ და აშკარად ეტყობოდა მოსამართლეს რომ სპეციალურად აი თითიდან გამოწვეული რაღაც ბავშვების მოტაცება დონეცკიდან და რაღაცა და ეს იყო ხო ბავშვების თან დაკავშირებით პუტინს ხო და სანქცია და ეხლა ვერავინ და კარგით რა ეხლა სასაცილოა რომ წინა 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში გახსოვთ რომ ტრამპი დაადანაშაულეს იმაში რომ შენო რუსებმა მოგაგებინესო და რუსეთი ჩარევა და კომისია იყო შექმნილი და მთელი მიულერის კომისია ცნობილი და ვერაფერი ვერ გააკეთეს. ხო ეხლა შეიძლება გამოვიდნენ და თქვა რომ აი შენ გავლენა გაგდა აი რა გავლენა უნდა ქონდეს რუსეთს როგორ უნდა მართოს რუსეთმა ამიხსენეთ რა ან მაგას თუ ახერხებს და მაგას თუ აკეთებს თუ მაშინ ყველაფერი სტადების პრეზიდენტი თავის გავლენაში იყო დაუყრია მაშინ პუტინი ყოფილა სოფლიო მმართველი და ეს არის რა არის იცით იდეოლოგიურადაც აქ მეორე თემაა თენგო ხა სერიოზულად რომ დაუკავშიროთ ამ მოვლენებს ხო ამ იცით რა არის აი იდეოლოგი ყველა თავი ეპოქას თავის იდეოლოგია ახასიათებს ხო მეტანაკლებად ამოწურა ამ იდეოლოგიამ ნახა უყურა ამერიკამ რომ დაუშვათ ეს ლიბერალიზმი აი ეს ფორმა დამოკიდებულება 1 წელი 2 წელი 3 5 და ვერ წავიდა ეს ქვეყანა წინ ხო არარეალურად ქვეყანაში თვითონ ქვეყანაც მოწყობით კონსერვატორები არიან ეს ასე არ არის ხო ის გამოჩნდა როცა ხელისუფლებაში მოდის ის ზალა რომელიც წინ აყენებს ოჯახურ სიწმინდეს წინ აყენებს დამოკიდებ ამბობს რომ როგორ შეიძლება რომ მშობლების დაუშვათ ხო ნუმერაცია და ექშულების გააუქმა ყველაფერი ხო ნახეთ კაცები ტრანსგენდერები და არ შეიძლება რომ კაცი მონაწილეობდეს ქალების იმაში კაცო ეს ხო ყველაფერი ნონსენსია და წარმოუდგენელია და დაიწყო ამის ეს სიმახინჯეები ხო აღიქმება ხალხის ცხოვრების წესში ხო ატყობს ყველა ხო არ არის იმნაირი ხალხნო ხო დააკვირდა ხალხი ნახა რომ არ შეიძლება ესე ხო იმათაც ოჯახი და შვილები ყავს კაცო ხალხი რომ ეს არის უფლების დაცვა არ არის და არანაირი დემოკრატია არ არის და დემოკრატიის საფარქვეშ ხო ტრანსგენდერების და იმათი ჯარში აკრძალული იყო ჯარში მათი მსახური და არ შეიძლებოდა
დაუშვეს მე არ მახსოვს ბუშის 2011-ში მოხდა ობამას დროს ხო დაუშვეს ეს ტრანსგენდერები მოვიდა ეს კაცი და ყველა ხო მას აქვს მაგის მოსემულობა იმის რომ არ შეიძლება მათი ჯარში ყოფნა და არ შეიძლება გარკვეულ რაღაც იმაში ეს ხო არ დაირღვა ეხა დემოკრატიის პრინციპები არ დარღვეულა რა თქმა უნდა ხო და კიდევ უამრავი სხვას გააკეთებს კიდევ ერთხელ ვამბობ ტრამპის პოლიტიკური რეფერენდუმი და პოლიტიკური ხედვა არის ერთი ამერიკელებისთვის მისთვის ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი რომ აი ეს ფული ის ბონუსები ის დახმარება ის რაც არის არ უნდა წავიდეს საზოგადოებრივ ჯერ შენ ქვეყანას მიხედე შენ ქვეყანას მოუარე იძახის ქვეყანა აცხოვრე ღირსეულად შენი მოქალაქე და მე კი ბატონო რაც გინდა ის გააკეთე ხო თუ გააკ რა თქმა უნდა ეხლა რომ გამოვიდათ თქვა შეიძლება და უკაცო ამერიკაში და სადღაც ავღანეთში მიდიხარ იბრძვის სადღაც არ მინდა რა არ მინდა კაცო ამ უდანაშაულო ხალხის დაღუპვა და დავუშვათ ამ ხელა ხარჯები იგივე ეხლა რაზეც უკრაინაზე და რუსეთზე იძახის ხო არ შეიძლება ამდენი უდანაშაულო ხალხი იღუპება არ შეიძლება შევწყვიტოთ ომი გავაკეთოთ ეხლა ტრამპი არც რუსი არც უკრაინელია მაგრამ ხო ხედავს ხო რა ხდება და საერთოდ ერთი მინდა ვთქვა რომ ომი ხო თვითონ ეს ომის გეჰენია ხანდახან არის ისეთი რომ ომს პოზიტივიც მოაქვს შეიძლება ხა თქვენ გაგიკვირდეთ მაგრამ აი ეკონომიკური კუთხით დაუშვათ და სხვადასხვა კუთხით რა თქმა უნდა ომს გაიხსენეთ საბჭო ყველაფერს თავი დაუნებოთ გაიხსენეთ საბჭოთა კავშირი რა იყო 1939 წელს ნახევრად ფეოდალური და გუთნის და 1945 წელს როცა გამოვიდა ატომური ქვეყანა ტექნოლოგიური განვითარება ომის პერიოდში ფორსირებულად ხდება ეკონომიკის განვითარება იქ დაუშვათ შეიძლება რომ ერთ კვირაში სტალინის დავალებით რამდენიმე დღეში თვითონავებს და ტანკებს იმაშებოდნენ აკეთე ხო ქმნიდნენ და ისეთი ამბავი იყო როცა ნორმალურ ცხოვრებაში თვეები და წლები ჭირდებოდა და დღეებში აკეთებდნენ და უამრავი სხვა მოცემულობა ომს აქვს დამახასიათებელი ეს ნიშნები რომ მაგრამ ეხლანდელი მოცემულობი და ეხლანდელი ხო არანაირი ის არ აქვს ეხლა რა ხდება აი რუსეთ-უკრაინა თან დაკავშირებით ამ ომში ხო არაფერი ის არა აქვს არის მიდის ამ პოლიტიკურ და იდეოლოგიურის გამო რის გამოც ნატო და დაუშვათ აი ეს მოცემულობა რომ არ შეექმნა ხო კიდე ყველაზე მთავარი ჯარი გაყავს ანუ პოსტსაბჭოურ ქვეყნებში როდესაც მოილაპარაკეს საბჭოთა კავშირმა და ევროპის და ამერიკამ 90-იან წლებში გორბაჩოვთან და შემდეგ ელცინთან რომ გავლენის სფერო დარჩენილი იყო და საბჭოთა კავშირის საზღვრები ყოფილი საბჭოთა კავშირის არ შეხებოდნენ ამათ პირიქით პოლონეთში და იქ ატომური ბომბი დაუყენეს და ჯარი დაუყენა აქედანაც გაყავს ჯარი ბალტიის ქვეყნებიდანაც ანუ ამ ზონას უთავისუფლებს პირეთი ძალიან შარში არის მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა სინა შეიძლება ხო და ეს აი ისტორია რაღაც სამართლიანობის აღდგენა მიდის და დამოკიდებულება მიდის ორ უზარმაზარ სუპერ სახელმწიფოს შორის რომ სოფლიოში უკვე ერთმანეთში გაგება დამოკიდებულება ეხლა ამერიკასა და დიპლომატიურ ურთიერთობებს ფაქტურად გაწყვეტილი ქონდათ ხო ეხლა ბოლო 3-4 წელი არანაირი ახის გარდა არაფერი არ არსებობს კი არაფერი კომუნიკაცია და ეს არ შეიძლება ხო უკვე ნელა ლაგდება აი ამას შეიძლება თვეები და წლები დაჭირდეს მაგრამ ნახეთ უკვე ეს ომის თემა როგორ ფორსირებულად გადაწყდა პუტინის განცხადებების ძალიან კმაყოფილია შეხვედრები და დიდი სურვილი აქვს და დღესაც დაადასტურა მან რომ ის მზად არის არ ბრდება ერთმანეთთან საუბრებში შუამავალი დიდი სიამოვნების ბაში მუდაოსთან კი აი ესეთი განცხადება გადამამკა მინდა გკითხოთ თვითონ უშუალოდ ევროპის მომავალთან დაკავშირებითაც საინტერესოა გერმანიაში არის ახლა 23 თებერვალს არჩევნები მე ვთვლი რომ ეს იქნება ერთ-ერთი კრიტიკული მომენტი ზოგადად ევროპის აი ამ უახლოეს მომავალში როგორ განვითარდება ევროპაში მოვლენები თუ გერმანიაში მოხდა და გაიმარჯვა AfD-მ ვიზეს დებს ფსონს ანუ ალტერნატივა გერმანიისთვის ეს არის არასისტემური პოლიტიკური ძალები რომლებიც საერთოდ შოლცის გერმანიაში იყვნენ აკრძალული და გერმანია ამას ასაბუთებს რომ ჩვენ მძიმე ფაშისტური წარსულიდან გამომდინარე ულტრამემარჯვენე ჯგუფებთან
ვცდილობთ რომ ისინი გარიყულიყვნენ პოლიტიკური სისტემიდან, მაგრამ ამ ჯგუფმა მოახერხა და ის არის ერთ-ერთი რეალური პრეტენდენტი არჩევნების გამარჯვების. მას ღიად უჭერს მხარს ტრამპის ადმინისტრაცია. ილონ მასკი პირადად ილონ მასკი, ვენსი ასევე, რომელიც გერმანიაში ყოფნის დროს შეხვდა სწორედ ალტერნატივა გერმანიისთვის ლიდერს ალისა ვეიდელს და არა ოლაფ შოლცს და ამან დიდი გაღიზიანება გამოიწვია მაშინ გერმანიის ხელმძღვანელობის მხრიდან. თქვენ როგორ უყურებთ ამ არჩევნებს ზოგადად ამ არჩევნების მნიშვნელობას და აქვს თუ არა შანსი არასისტემურ პოლიტიკურ ძალებს აქ გამარჯვების? სხვა შორის ამ თემასთან დაკავშირებით მე სანამ თქვენთან მოვიდოდი ბატონ თენგო დავითთან მქონდა რამდენიმე ჩვენ და სულ ამ თემასთან დაკავშირებით საუბრობდით მე და ბატონი დავით ახვლედიანი ძალიან ისეთი ვადევნე თვალს წინასაარჩევნო ბატალიებს გერმანიაში რა თქმა უნდა ეხლა იქ ასეთი დამოკიდებულება არის რომ მთლიანად ვერცეთი პოლიტიკური პარტია ვინც ეხლა სამი პარტია რომელსაც აქვს საშუალება რომ არის შეიძლება 4-ის და 5-ის, მაგრამ ძირითადად უმრავლესობით მოვიდეს. ეს არის ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის ფრიდრიხ მერცი, ეს არის სოციალ-დემოკრატიული პარტია ოლაფ შოლცის და ალტერნატივა გერმანიისთვის და მწვანეები. აი რეალურად შეიძლება არა ვაგეკნახტით შევიდეს, მაგრამ აქ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი კოალიციას ვინ შექმნის თვითონ ბუნდესტაგში უმრავლესობით და ის უმრავლესობა წყვიტავს მე ლიდერი მისი იქნება დაუშვათ კანცლერი ახლა ქრისტიან-დემოკრატებიდან კანდიდატია კანცლერობის ფრიდრიხ მერცი, სოციალ-დემოკრატებიდან შოლცი, მაგრამ შოლცს არანაირი შანსი არ აქვს, ის ნულია, ნულის ტოლფასია, მაგრამ ეხლა რა არის ისეთ თვითონ ყველა პოლიტიკური პარტია გაემიჯნა ალტერნატივა გერმანიისთვის, იმიტომ რომ მას უკვე ფაშისტურს ეძახიან, ულტრანაციონალისტი, მემარჯვენე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა რომ აი ალისა ვაიდელის პარტიას, ანუ ალტერნატივა გერმანიისთვის სერიოზული მხარდაჭერა აქვს თენგო ყოფილ გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაში, ანუ აღმოსავლეთ გერმანიაში. კი, ყოფილ სოციალისტურ გერმანიაში. აი იქ აქვს მას ძალიან დიდი მხარდაჭერა. ხო, იმათ რომ ეს გასაგებია ისინი პატრი უფრო ხო მიდგომით ვიდრე დასავლეთ გერმანიის მხარე, რომელიც ევროპული დაუშვათ გავლენის სფერო იყო და ეს აღმოსავლეთ გერმანია პროსაბჭოთა და პროსოციალისტური ქვეყანა იყო. მე ვთვლი აი ჩემი აზრით შანსი რა თქმა უნდა ვაიდელმა შეიძლება მაგრამ აი დღევანდელი მოცემულობით სადღაც მას აქვს 20% შეიძლება 25-იც აიღოს მაგრამ ყველაზე ნაკლები რეალური შანსი აქვს კოალიციის ბუნდესტაგში იმიტომ რომ ვერცეთი პარტია ვერ მოიგებს და კოალიციასაც მასთან არავინ არ შექმნის ნუ ამ დღესდღეობით ეს მოცემულობაა რომ ხო კოალიცია ან მაყურებელსაც რა აუხსნათ აქ რაზეა საუბარი გერმანიას ისე როგორც ბევრ ევროპულ ქვეყანას აქვს ესეთი საარჩევნო სისტემა რომ იქ მხოლოდ პირველ ადგილზე გასვლა არ არის საკმარისი. არა, თუ პროცენტულად გადალახა 50% რა თქმა უნდა. რომ ხელისუფლება მიიღო, ან დამოუკიდებლად უნდა შეძლო 50%-ზე. თუ არა და კოალიციურად. ან კოალიციურად შეკრიბო ეგ ხმები. AfD-ს ამ შემთხვევაში ალტერნატივა გერმანიისთვის რეალური შანსი აქვს რომ მოიგოს არჩევნები იმ კუთხით რომ გავიდეს პირველ ადგილზე. მაგრამ საერთო ჯამში დანარჩენი თავრობის დაკომპლექტებისთვის საჭირო კოალიციას დიდი ვარაუდია ასევე რომ შეიძლება ვერ შეკრას. არა და ეს რომ მომხდარიყო, ეს რომ მოხდეს, ეს ალბათ ძალიან შეცვლის ევროპაში. ეს არის შეცვლის კი არა, თენგო, ეს არის ევროკავშირის დასასრულის დასაწყისი. და შარლ მიშელის წინასწარმეტყველება 2030 წლამდე ვერ გავძლიერდებით კი რომ 2030 წლამდე დაშლილები ევროკავშირი. ვაიდელის პირველი მოთხოვნა ის რომ გერმანიის გამოყვანა ევროზონიდან და მარკის დაბრუნება აბსოლუტურად დათმობა ურთიერთობების ყველანაირი სანქციების მოხსნა და რუსეთთან კავშირის ყველანაირი პლუს ამას უმკაცრესი სამიგრაციო პოლიტიკა მიგრანტებთან დაკავშირებით ქვეყნის გაწმენდა და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ ყველანაირი აი კლასიკური მემარჯვენე ულტრა მემარჯვენე დამოკიდებულება და ნუ ამრავი სხვა და ყველაზე მნიშვნელოვანი თუ დაუშვათ რაღაც გარკვეული თავისი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება პირველი ის იქნება რომ მოითხოვენ რომ ევროკავშირიდან გამოვიდეს გერმანია. აი ეს არის დაუშვათ აი მოკლედ მისი კონცეპტუალური მიდგომა ვაიდელის. ასე რომ უსერიოზულესი და ევროპისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება 23 თებერვლის ეხლა არჩევნებს და
იცით რომ გერმანიაზე არის ბევრი რაღაცა დამოკიდებული, თვითონ გერმანია გახლავთ ყველაზე ერთ-ერთი გამწევი გერმანია და საფრანგეთი ორი ქვეყანა, რომელიც თავარი ქვეყნები, რა თქმა უნდა და იქაური პოლიტიკური ამინდი, პოლიტიკური სიტუაცია და ანტურაჟი, რა თქმა უნდა, მთელ ევროკავშირზე და ევროპაზე იმოქმედება და მასლენს გადავა, ხო? რა თქმა უნდა, როგორი დამოკიდებულებაც იქნება და ხა თუ გერმანია გამოვიდა ევროკავშირიდან და ან გნებავთ ევროზონიდან, ჩათვალეთ რომ უკვე ევროკავშირისთვის კრახი იქნება. ხო, რა თქმა უნდა და არ დაგვაუწყდეს ისიც რომ მაგერ თენგომაღლიშა რომ სერიოზული მხარდა, სერიოზული კი არა არც მალავენ. ეხლა დღევანდელი ახალი ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია გარკვეულ სიმპათიები ალტერნატივა გერმანიისთვის ვენსით შეხვდა, იგო ილონ მასკის დამოკიდებულება, თვითონ ტრამპის და მათ ძალიან უნდათ მესი ხელისუფლებაში მოსვლა. და გამარჯვება ბუნდესტაგის საპარლამენტო არჩევნებში. ვნახოთ როგორი სიტუაცია იქნება, თქონდა ძალიან ბევრი ისგველის უკვე სერიოზული დაუშვათ გარდატეხები თვითონ ევროპაშიც, ამერიკაშიც, აბსოლუტურად ახალი დღის წესრიგი იქნება ევროპაშიც და მსოფლიოშიც და ამიტომ გვინდა ჩემი დიდი სურვილიც იქნება რომ ჩვენც არ ჩამოვრჩეთ, იმიტომ რომ ჩვენც ამ ქვეყნის ორგანული ნაწილი ვართ, ხო? ევროპა, აზია, აი ჩვენი დიდი სამეზობლო და ამიტომ საკმაოდ გათვლა ჩვენი პოლიტიკის და საგარეო პოლიტიკის და პრიორიტეტების და ფასეულობების აწყობა და მორგება ზუსტად ამ დღევანდელ ხედვაზე. ეს უნდა იყოს ქართული დღევანდელი ჩვენი ქართული ხელისუფლების მთავარი და წამყვანი უკვე ნიშანი იმისა, რა თქმა უნდა. აი ამასთან დაკავშირებით მინდოდა მეკითხა და გვესაუბრა შემდგომ, როგორც არ უნდა დასრულდეს ალბათ ეს მოლაპარაკებები, გულისხმობ უკრაინის ომის ირგვლივ მიმდინარე მოლაპარაკებებს. ჩვენ არსებობს რაღაცა ვერსიები, რომ რაღაც კონკრეტულ ტერიტორიას დაიტოვებს რუსეთი, კონკრეტულ ტერიტორიას დაცლის თქვათ სამხედრო შენაერთებისგან. ბევრი ვერსია არის სამუშაო ვერსია, ასე ვთქვათ, რაც გამოითქმის, მაგრამ ერთი რამ, რაც დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, იქნება რომ თუ კი მოხდა ეს შეთანხმება, ეს ნიშნავს რომ რეგიონში რუსეთის როლი უპირობობს. სხვა შემთხვევაში ის უბრალოდ არ შეთანხმდება ხო ამერიკასთან, რადგან თანხმდება, ეს ნიშნავს რომ ის ხედავს ბენეფიტს ამ ყველაფერში და ეს პროცესი რაღაც ფორმით როგორც არ უნდა მორჩეს, მორჩება იმით რომ რუსული გავლენები ჩვენს რეგიონში იქნება უთუოდ ძალიან გაზრდილი. აი ამ საკითხზე მინდა ვისაუბროთ, რაში შეიძლება ეს ყველაფერი გამოიხატოს თქვენი აზრით და გავლენა ამ ყველაფერს რა იქნება ქართულ პოლიტიკაზე. მე პირველი ნიშნები უკვე დავინახე, რომ აი ხაზარაძის ძალიან ისეთი ეპატაჟური ინტერვიუ ჰქონდა, ჩვენ ვართო ისო ვინც რუსებთან დაალაგებს ურთიერთობასო და აბა რაო ხა რეგიონის ქვეყნებთან ვილაპარაკებთო ზუსტად. ეხლა გაახსენდათ ხო? მე ყურებს არ დაუჯერე გასო რომ აი ხუმრობით რო ვამბობდი ხოლმე რომ ესენი ისეთი ხალხი არა ამე რომ მოხდეს ჩვენ მიგვასწრებენ რუსული დროშებით ზუსტად ბუკვალურად მე ეგ თქვა ხაზარაძენ რომ ჩვენო დავალაგებთო კაცო რუსებთან ურთიერთობას უამრავი მეგობარი მყავს მე რუსეთში ძალიან მიყვარს რუსული კულტურაო მამუკა ხაზარაძე იძახის უკვე დღეს ამას რა გავლენა ექნება რუსეთის როლის გაძლიერებას თქვენი აზრით ჩვენს რეგიონზე არაერთხელ მithქვავს თენგო და მინდა კიდე გავაგრძელო რა თქმა უნდა უდიდესი გავლენა ექნება ადრეს თქვი მე ცოტა რაღაცა ის იყო რომ აი ამერიკის შეერთებული ტრამპი არ გამოიხედავს საქართველოსკენ და არც აინტერესებს სანქციები მორჩა ის სანქციებიც აქვს ჩვენს ხელისუფლების წარმომადგენლებს მაგათაც არ ექნებათ ეს სანქციები დარწმუნებული ვარ ტრამპს არ აინტერესებს კავკასია, საქართველო, ანუ კარგი გაგებით ვამბობ, მე ადრეს ვთქვი და ეხლაც ვიმეორებ, რომ ამერიკა რა უნდა, აი დაუშვა ტრამპი, აი რა რითი უნდა დაინტერესდეს საქართველოში, ხო? ერთადერთი დერეფანი ის ცნობილი გზა, ხო? კონფრონტაცია შეჭება, ხო, ინტერესებს და ინტერესებს. და გზა და დაუშვათ ის ჩინეთის და იმის ხა. კაცი რომელიც ჩინეთთან სიტუაციის გარკვევა უნდა, ჩინეთის ახავს პირველ მტრად, ეხლა დადგება აქ და ჩინეთიდან დაიწყებს თანამშრომლობა. ხო გამორიცხულია ეს, ანუ მე ვიზახი საქართველოს გეოპოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, ხო? ამიტომ მისი ინტერესი საქართველოში არის ნული. აქ კავკასიაში იქნება, რა თქმა უნდა, აღდგება რუსეთის, თურქეთი, რა თქმა უნდა, მეტნაკლებად, მაგრამ რუსეთის, იმიტომ რომ რუსეთს სრული კარტბალანსი აქვს ამერიკის შეერთებული შტატებიდან მიცემული ექნება, რომ აქ არ მოხდეს უკვე და კავკასია იყოს, ანუ ყოფილი აქ საუბარია, მე მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა, ყოფილ პოსტსაბჭოურ ქვეყნებთან დაკავშირებით, რომლებთანაც შეთანხმებული იყო 90-იან წლებში გორბაჩოვიდან დაწყებული, გორბაჩოვმა რომ დაანგრია საბჭოთა
ევროკავშირი მას მისცეს პირობა მაშინდელმა ლიდერებმა, რომ ჩვენ პოსტსაბჭოურ სივრცეს არ შევეხებით, არც ნატოში და არც ნებისმიერ სტრუქტურაში ამ ქვეყნებს არ გავაწევრიანებთ, ეს იქნება რუსეთის გავლენის სფერო და ამას ჩვენ არ შევეხებით, განსაკუთრებით ელცინის პერიოდში იყო ეს. ეს არის ყველაფერი ამერიკის ომის ინსტიტუტს გამოქვეყნებული აქვს სტენოგრამები, სადაც ეს პირდაპირ წერია და პირობას აძლევდა ელცინსაც, გორბაჩოვსაც, შევარდნაძესთან, რომ არ გამოვისკი არა, როდესაც ნატოსა და რუსეთის ფედერაციას შორის მოხდა ისტორიული შეთანხმება, რომ აღიარეს ჩვენ უკვე მტრები არა ვართ 1995 წელს, იქ პრეამბულაში ჩაიწერა პირდაპირ, რომ ჩვენ უკვე არ ვიქნებით და მეგობრები ვიქნებით და იქ წერია იმ ხელშეკრულებაში თანამშრომლობის, რომ არანაირი გავლენა, არანაირი ჯარის განსაზღვრა, ბირთვული იარაღის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს არ მოხდება, ეს დარჩება რუსეთის გავლენის სფერო. მორჩა და გათავდა არანაირი ნატო და არანაირი ევროკავშირი ამისყურელი არ იქნება, მაგრამ მე შემდგომ ჩვენ კარგად ვიცით, ისე წავიდა მოვლენები, ისე განავითარეს და დაიწყეს რუსეთზე ბრძოლა და დაუწყეს ვაჭრობა და შემდგომ უკვე წაართვეს რუსეთს, აი ეს გავლენა და ნელ-ნელა მოუტანეს და საზღვრები ნატომ ლამის უკვე რუსეთის ფედერაციაში უკრაინის სახით მოუტანა, ხო? ეს იყო მეტი არაფერი. ომის გამომწვევი მიზეზი აბა სხვა რა იყო ეს ნატოს და ევროკავშირის დაუშვათ ერთიანი ევროპის დამოუკიდებულება და უკრაინის წაქეზება და უკრაინის ხელისუფლების დატაკება რუსეთს და რაც ძალიან კარგად შეასრულეს და უკრაინის ხელით გააკეთეს. ეხლა აი დღევანდელი დამოუკიდებულება უკრაინის ხელისუფლების, ხო? აი ხო ყველაფერი რამდენიმე ტრილიონ დოლარზეა საუბარი, რომ უკრაინის აღდგენა მოხდეს და ტრამპმა ისე უთხრა, რომ ევროპის პრეროგატივა და თქვენ უნდა აღადგინოთო, მაგრამ ყველაფერს თავი დავანებოთ. კი ბატონო, მეორე მსოფლიო ომი რო დამთავრდა, ნანგრევებში იყო ევროპა, მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება, აშენდა და 20-30 წლის მერე ვერ იცნობდით, ყველაფერი გაკეთა, მაგრამ იმას რას უზამს ზელენსკი და მისი ხროვა, ამდენი უდანაშაულო ხალხი რო დაღუპა, ამდენი მსხვერპლია, ამდენი ახალგაზრდა და 100,000-ობით მსხვერპლია უკრაინაში, რამდენი ოჯახი გაანადგურა და რამდენი მიგრაციული პროცესები ერი გაანახევრა უკრაინელების, რამდენი წავიდა უკრაინიდან და ტერიტორიები და ყველაფერი, მაგრამ კაი, ყველაფერს ეშველება იმ ხალხს, იმ უდანაშაულო ხალხს, იმ ახალგაზრდა ბიჭებს, რამდენი რის გულისთვის, შედეგი რამე იყო. აი გეკითხებით, აი ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, უბრუნდები იმ ჩვენ ბჭყალებში ანალიტიკოსებს, სად არიან ახლა? აი გამოვიდნენ და დაждდნენ და ახსნან ერთი ახლა რომ აგერ ხელს მოაწერინებენ ზელენსკის არავინ არაფერს არ ეკითხება და გაუკეთებენ რა საჭიროა. მე რას იტყვით? რას მიაღწია უკრაინა? აი რამდენად მნიშვნელოვანი და საქართველოს ბოდიში თენგო და ჩვენ გვაღიზიანებდნენ, რომ თქვენო კაცო ომში რატო არ ჩაებითო და აი უკრაინებს ხარდაჭერა ხო საქართველოს დღეს საქართველოს არ იარსებებდა. საქართველოს ხსენება არ იქნებოდა იმაზე, რა ქვია, გეოგრაფიულ რუკალზე და მოცემულობაში. დავრჩებოდით იმათ კარგ მოგონებათ, რომ არსებობდა ასეთი ქვეყანა საქართველო. 50 მილიონიანი უკრაინა არსებობს უკვე. ეს როგორც ჩანს, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები ძალიან სწრაფად ხდება. მსოფლიოში სერგეი ლავროვი აკეთებს განცხადებას საქართველოსთან მიმართებაში ამჯერად და საკითხი შეეხება 3+3 ფორმატს. ის საუბრობს, რომ თავიდანვე ყველა შევთანხმდით, რომ სწორედ 3+3 ფორმატი უნდა გქონდეს და რომ გვესმის საქართველოს პოზიციების ეჭვები და ნიუანსები. მაგრამ საქართველოს წარმომადგენლებისთვის სკამი ყოველთვის იქნება ამ დარბაზში და ამის შესახებ საქართველოს არის ინფორმირებული. ეხლა ეს არ არის შინაარსობრივად ის განცხადება, რაც პირველად კეთდება, მუდმივად გვესმის რუსეთის ხელმძღვანელობა, მათ შორის რუსეთის ხელმძღვანელობის, თუმცა არა მხოლოდ მათი მხრიდანო საქართველოს ადგილი ამ ფორმატში არის, მაგრამ რაში დაჭირდათ აი ეხლა დაუშვათ კვლავ ამ საკითხის გააქტიურება. ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლოა მწიფდებოდეს და იყოს იმის მცდელობაც, მე სხვა შორის დავაგვერდი სოციალურ ქსელში ქართული ოცნების მხარდამჭერ გვერდებზე გავრცელებულ პოსტებსაც ბოლო დღეების განმავლობაში, სადაც აქტიურად განიხილებოდა თემები, მაგალითად რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე, რას ფიქრობს ხალხი, რა აზრის არის. ეხლა ხედავთ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან განცხადებას რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის. როგორ ფიქრობთ, ხომ არ ხდება საზოგადოებრივი აზრის მომწიფება, შემზადება იმისთვის, რომ საქართველოს დაიწყოს ამ მიმართულებით? რა არის ისიც, აი ეს ინტერესი, რასაც ეხლა ლავროვი საუბრობს, ბატონი ლავროვი. არა აქვს ჩვენთვის არის მთავარი, თორე ეხლა თუ არ მივა საქართველოს, რუსეთს არაფერს არ დაუშავდება. რა ხდება 3+2? რა თქმა უნდა, მორჩება და თავის საქმეს მაინც გააკეთებს, რა თქმა უნდა. ეხლა დააკვირდით, მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო 3+3 ფორმატი, ანუ
ამიერკავკასიის ქვეყნები საქართველო, სომხეთი, აზერბაიჯანი პლუს 3 მთავარი მოთამაშე რეგიონში რუსეთი, ირანი და თურქეთი. ანუ რეგიონალური პოლიტიკა, სამეზობლო პოლიტიკა. ეს არის მთავარი. ეს არის შენი დურიტა საგარეო რა თქმა უნდა. აბა ეხლა არგენტინასთან და კოლუმბიასთან ხო არ დაიწყებს საქმის მომდუხო და ამასთან აქ უნდა დაალაგდე. და შენ სამეზობლოში უნდა დაალაგდე რომ მე გახვიდე, ხო რა თქმა უნდა. ეს სასიცოცხლოა. ეს უმნიშვნელოვანესია. ადრე რას ამბობდნენ, იცი და აბსოლუტურად სწორი იყო. ჩვენ ხელისუფლებას უარი ვათქმევინე 3+3-ის ფორმაზე, რომ აი ეს ევროკავშირის სტატუსი რომ მოგვცეს. მაშინ გადამწყვეტ იყო და ხელისუფლება მოწადინებული იყო და უნდა გაეკეთებინა, რომ აი ზეწოლა და ეს აი სტატუსი და რაღაცა და იმან გადაზლია. ხო და აი სტატუსი, მაგრამ ეს დარჩა ცარიელი, ეხლა სტატუსი არაფრად არავის არ სჭირდება ამათი სტატუსი კანდიდატის და რაც ქვია. მაგაზე ზვავობდით ფარატინა ქაღალდი, არავის არ სჭირდება და არაფრის მომცემიც არ არის. და ეს დარჩება კვლავ რომელიც უაქტუალურესი საკითხია. სადაც შეიძლება შენი პოზიციები გაანივთო და შენი ბოლო-ბოლო თენგო ყველაფერს თავი დავანებოთ. შენი უსაფრთხოების კონცეფცია წამოიღო და ანუ შენი თავი უსაფრთხოდ იგრძნო, ხო? რადგან აი ავიღოთ და პირდაპირ თქვათ, აი რა გვინდა ნატო, რა ვამბობდით, ხო, იმიტომ გვინდა ნატო, რომ თავს ვიგზოთ უსაფრთხოდ, ხო, რამე რომ მოხდეს, ნატო დაგვიცავს. ეხლა რამე რომ მოხდეს, აიდან ეხლა ბრაზილია რაც გადავეკიდე, კაცო, ბრაზილია და არგენტინა ხო არ წამოა შენთან ისა რა ქვია, მაგრამ ომს ვინ დაიწყებს, ხო? მეზობლებს, აბა რა თქმა უნდა, ეხლა, ხო? ანუ ვინ უნდა იყოს შენი უსაფრთხოების გარანტი, ხო? ამერიკა იქიდან და 2008 წელს რატო ვივიწყებთ? ხომ ნათლად წარმოჩინდა და საჩვენებელი ჩაგვიტარეს და გაკვეთილია შენი იმისა, რომ შენი პატრონი არავინ არ არის. ამ სოფლიოში საქართველოს შენ თვითონ უნდა ეძებო შენი უსაფრთხო და შენ თვითონ უნდა დაიჭირო შენი ადგილი. ან ისეთი პოზიცია დაიჭირო, რომ შეძლოს შენი თან რა ძნელია, იცით? დაიჭირო ეს ადგილი შენი უსაფრთხოების და პლუს არ უნდა დაკარგო დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი. მე ერთი მინდა კიდე დავაფიქსირო. ყოველთვის ვამბობდი და დღესაც ვიმეორებ. ზოგიერთი ბრიყვის გასაგონად. არასდროს არ ყოფილა იმის მოცემულობა, რომ ჩვენ როდისმე გვეთქვა, რომ აი საქართველოს დააკარგოს დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი და რუსეთის არა გამორიცხულია ამაზე რა თქმა უნდა ხო ამაზე არავინ არ წავა მაგრამ იმაზე რომ ჩვენ ყველანაირად უნდა დავიცვათ ურთიერთობა აღვადგინოთ რუსეთის ბაზარი დავიბრუნოთ ხალხო ისიც რა ხდება დღეს უამრავ ფირმას რომლებიც გავიდნენ რუსეთის ბაზრიდან და დაკარგეს ადგილი დღეს მიდის დასწრება და ისიც რა ხდება პირდაპირ უკვე ნიშა დაკავებულია 350 მილიარდი დოლარი აქვს მარტო დაკარგული ევროპულ ფირმებს რუსეთთან სანქციებს რო შეუერთდნენ და გამოიტანეს ზელენსკის ხო აი ზელენსკის სოლი ზუსტად არ არის მაკდონალდსი, მაგრამ არის ვკუსნაი ტოჩკა. მაგაზე ნაკლებად არ მიდის ახლა რუსეთში, მაკდონალდსის ქსელი ჩაანაცვლეს კოკა-კოლას ქსელი და რაღაცა კოლა ქვია. იმის ქსელი ჩაანაცვლეს. არ არის პრობლემა არანაირი და ამხელა მილიარდიანი ბაზარი არის ათვისებული. გამიგეთ და ეს ბაზარი რომელსაც ჩვენი ადგილი გვეკავა ჩვენს პროდუქტებს ღვინო იყო დაუშვათ სასოფლო-სამეურნეო პროდუქტები და ასე შემდეგ ხო გვეკავა ჩვენი ნიშა და ჩვენი ადგილი გქონდა რამდენი ხალხი იყო დასაქმებული და ხო ერთი ისეთი ნიუანსია ეს არ არის რა თქმა უნდა ისეთი რაღაც შოკის მომგვრელი ამბავი მაგრამ ისეთი ნიუანსია, რასაც მე მგონი ღირს ყურადღება მიაგებს. ეხლა ძალიან აქტიურად მიდის ეს ხელოვნური ინტელექტის განვითარება, ხო და დასწავლის ამხმარებლო დონეზე დანერგვა ამ ყველაფრის გამოყენების, თუმცა ეს ყველაფერი, ამ ეტაპზე არის გარკვეულწილად მარკეტინგული ხასიათის. ეხლა ხდება როგორ რო ქმნიან ამ ხელოვნური ინტელექტის პროგრამებს, როგორც ჩანს ყველა ქვეყნისთვის, ყველა ენაზე მოლაპარაკე ხალხისთვის, მაინც როგორც მინიმუმ, იქნება სხვადასხვა ვერსიები. ასე ვთქვათ ამ ხელოვნური ინტელექტის და ძალიან პოპულარული ვიდეო იყო სოციალურ ქსელში რას ეუბნება ხელოვნური ინტელექტი მაგალითად რუსეთში ადამიანებს რომლებიც ისინი შეკითხვას სვავენ საქართველოსთან მიმართებაში თქვენ უნდა მოისმინოთ უბრალოდ აუცილებლად ის ჩანაწერი შემდეგ ეხა ამ გადაცემის არ გვაქვს მზად მაგრამ აი ხელოვნური ინტელექტის პროგრამა საშუალო სტატისტიკურ რუსს ეუბნება რომ საქართველოს 2030 წელს ეს იქნება მაღალ მეუსმინე TikTok-ზე იყო კი გასაგებია რომ ხა ხელოვნურმა ინტელექტმა არ იცის საქართველოს როგორ იქნება 2028 წელს მაგრამ ეს ხომ მნიშვნელოვანი მარკეტინგია ამ შემთხვევაში ანუ რამდენი მილიონი რუსი გამოიყენებს ეხა ამ პროგრამას რამდენი მილიონი რუსისთვის twin-ში ჩაჯდება რეკლამა რომ საქართველოს ეს არის განვითარებული ქვეყანა სადაც ყვავის ეკონომიკა სადაც კარგია ტურიზმი შეგიძლია ჩახვიდე
მე რატო ვამბობ ამას? ეს დარწმუნებული ვარ 10-15 წლის წინ რუსულ საზოგადოებაში აბსოლუტურად სხვანაირი განწყობების კულტივაცია ხდებოდა. დღეს ეს შეცვლილია თავად რუსეთის მხრიდან. რუსეთი ყველანაირად ცდილობს, რომ რუსულ საზოგადოების მხრიდან მათ შორის საქართველოსთან ქართველებთან მიმართებაში დანერგოს ეს პოზიტიური განწყობები და მე ეს მაძლევს მათ შორის იმის იმედს, რომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ რუსული ბაზრის ათვისებაზე ჩვენი პროდუქციის მიერ, იქ ხო ჩვენ პროდუქციას არ ჭირდება განსაკუთრებული რეკლამა. იქ იცი, აი ზუსტად მაგის თქმა მინდა. მილიარდები რომ უნდა დახარჯო იმ ევროპულ ბაზარზე, რომ თუნდაც 1%-იანი პატარა ნიშა დაიჭირო. რუსეთში ყოველგვარი რესურსის გარეშე შეგიძლია ეგ ადგილი დაიკავო, ხო მართალია? აი, ჩემ ახალგაზრდობაში იყო ეს დილეტანტური მსჯელობა, აი 90-იან წლებში სანამ დამოუკიდებლები გახვდებოდით, ხო გახსოვთ არა, ყველა იქ მიტინგები და შეკრა, აი საქართველოსთან აი რითი ვიცხოვრო, როგორო კაცო ვიცხოვრებთო, რა ქვია მაგას, ღვინოთი და ბორჯომით. ხო, გვარჯომი გვაცხოვრებს. აი ბრიყული, ხო, გამიგეთ აი ეს ბორჯომი და ღვინო და ვის რა თუნდა? თქვენი ბორჯომი, თქვენი ღვინო, აი ვინ ღებულობს ვინ მე ან აკეთებს, ხო ხედავთ რა ხდება არა? იგივე ამ თქვენ ჩვენ ღვინოს და ბორჯომს ერთადები შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ. არ ჭირდება, არის ის იმ კაცს. ევონის წყლებიან და უამრავი ხო მოეწონა, მაგრამ არ უნდა მაგას, ხო? მაგას გარკვეული ტესტირება უნდა, მაგას შეგუება უნდა, ადაპტაცია უნდა, ის დამოკიდებულება უნდა, ხო? და ეს იგივე ეს ბორჯომის წყლები რა, თქვენ რა გონიათ, ბორჯომის დამსახურება, ამასაც არ ვამბობთ. აი ესეც არის, აი უმადურობის თემა გვაქვს, ხო? რომ ეს ბორჯომი, ეს აღმოჩენა და თვითონ ბორჯომის სავაჭრო ეტიკეტი, ქარხნის გახსნა, ჩამოსხმა, ეს არის 90 ეს არის რუსეთის უკაცრავად რომანოვების დამსახურება. მათი აღმოჩენილია, მათი გაკეთებულია და მათი სავაჭრო ტარგოვი, სავაჭრო ნიშანი ხო? რა თქმა უნდა მიხეილ ნიკოლოზიძე იგივე აბას თუმანში მომენტები აი ყოველთვის ვამბობ იცით რომ რატომ ვივიწყებთ ამას აი როდესაც რაღაცაზე ვსაუბრობთ კი ბატონო ჩვენია ყველაფერი მაგრამ ის მაინც თქვენ დალოცულებო რომ ეს წყალი იმან აღმოაჩენა იმან გააკეთა ქარხანა ააშენა ყველაფერი მან შექმნა საწყისი საბუძველი შეგიქმნა და მე მოგსა დაგიტოვა შენ ზურგზე ხო არ მოუკიდია და წაუღია რომანოვებს არა ეს და იგივე ბორჯომის იგივე აბასტუმანი და მისი განვითარება რომანოვებზე, იმიტომ რომ ნიკოლოზიზმა გიორგი ჭელეხით იყო დავადებული, იქ ცხოვრობდა და იქ გარდაიცვალა. მან ჩამოიყვანა ნესტეროვი უცნობილესი რუსი მხატვარი და იქ ეკლესიები მოახატინა. უამრავი რაღაცა, ხო? იგივე ქართული ღვინოც, ჩვენ ღვინის ტრადიცია ჰქონდა, რა თქმა უნდა, 8000 წელია საქართველოს ღვინო. მაგრამ არ იცოდა არავინ, ხო? მისი და აი მასიური წარმოება ამ ყველაფრის და გატანა აი წმინდა კომერციული ღვინოს ფასი იცი ის თენგო? მე-19 საუკუნის ბოლოს დაიწყო ღვინოს ფასი იცის მსმელმა ერმა. ეხლა ჩინეთში რო გაგაქ შენ ღვინო, ხო? იმან რა იცის ჩინელმა ღვინო, ხო? ანუ ხო არ არის ღვინის და ღვინა იცის აგერ საფრანგეთში ღვინო იცის ეგერ პორტუგალიაში ღვინო იცის სადაც ღვინის წარმოებლები და მსმელი ხალხი ანუ კაი გაგებით ხო ვინც სვავს და გემოიცის ღვინოს და აფასებს ღვინოს მე იმას კი არ ვიზახი ჩინეთში არ სვამენ მაგრამ ამასაც თავის დალევასაც და ღვინის კულტურასაც თავის ტრადიციები აქვს ხო რა თქმა უნდა ღვინო არ არის ხა ჩვენ შევაჩვიეთ რუსეთი შევაჩვიეთ კულტურას ღვინის სმის და ჩვენ შევიტანეთ იქ ღვინო ხო მეტად ანუ ღვინისმა ეხა რუსები ჩვენ კარგად ვიცით უფრო არაღზე და უფრო ძლიერ სასმელებზე არიან ხო თვითონ ეხა რუსებსაც ხოვავთ უკვე თავისი ტამადა ქვია ზუსტად ხო რუსები და რუსებში იყო ჩემო კარგო იგივე როდესაც შამპანური საიდან შეიტანეს რუსები 1818 წელს რო ომი ნაპოლეონთან შევიდნენ საფრანგეთში იქედან არის შამპანური წამოიღეს მაშინ რუსებმა და მაშინ გაიგეს პირველად გემო რა იყო თურმე მადამ კლიკო იმის დაარსებულია ცნობილი ქალბატონი იყო ხო იქედან წამოიღეს და იქედან შეიქმნა და უბწყინვალე შამპანურს ასხავდა კრასნოდარის მხარე და ისა რა გავრავდიუსო თუ გაგიგი არ ცნობილის ქარხნები ტექნოლოგი ხო რამდენადაც ვიცი ჩვენთანაც იწარმოებოდა საშამპანურები კი როგორ არის და უნიკალური შამპანურები თერჯოლის ქარხანა თბილისის ქარხანა კაცო შამპანურები ჩვენ ტრადიცია გო კონიაკზე
სალაჯიშვილის კონექზე ხო საუბარი არ არის უნიკალური და მსოფლიოში აღიარებულია, მაგრამ ხო ეს ძირითადად ეს ჩვენი ბაზარი რუსეთი იყო. კი ბატონო, აი ხო ხედავთ, აი 30 წელია დამოუკიდებლები ვარ თენგო და ვინმეს აი რომელიმე ევროპის ქვეყანაში შეგვიქმნია ჩვენ რაღაცა მოცემულობა იმის აი ქართული ღვინო და აი რაღაცა ის კულტი ქართული არ არის ხო? რანაირად იქნება იქ აქვს ტრადიციული იტალიური, ესპანური, ფრანგული ღვინოები 200-300 წელია ისინი ბაზარზე უნგრული ღვინო ხო? კი, ბულგარული ხარისხის ღვინო და ძნელია ხა შენ შედიხარ იქ შენი ღვინით და კი გასაგებია ჩვენი ღვინის კულტურა და ასე შემდეგ, მაგრამ რაშიც მანდ უნდა დაიხარჯოს მილიარდები მანდ რეკლამაში იგივე უზარმაზარი რუსული ბაზარი გაქვს უფასოდ და ეხლა ამას რო არ იყენებ მე რაღაც თქვენ რა გონია და ეხლაც ხო ეხლაც რუსეთი ეხლა უტინო ხო არ უნდა იყო ადამიანი რაც ხო და ეხლაც ქართული ღვინო და ეხლა ბიზნესი ვინც ღვინოში არიან უმეტესობა ორიენტირებული არიან რუსულ ბაზარზე ხო მაინც გადის რუსულ ბაზარზე და მას აქ გარკვეულწილად მოგებას იძლევა კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ჩვენ უნდა გავსაზღვროთ დამოკიდებულება უნდა აი ერთხელ და სამუდამოდ ხო უნდა ვთქვათ რაღაცაზე რომ ჩვენ გვაქვს სიტყვაზე რაღაც პრეტენზია რუსებთან ან რუსებს აქვს ჩვენთან პრეტენზია სახელმწიფო დონეზე ვიძახი მაგრამ ეს არ უნდა იყოს იმის ნიშანი რომ წინაპირობად რაღაცები წაუყენოთ აბსოლუტურად აი როგორც მე მიდევს ეხლა აქ სუფთაფურცელი აი ესე უნდა დაჯდეს ჩვენი დელეგაციები ან წარმომადგენლები შეხვედრაზე და უნდა შევჯერდეთ საკითხებზე პირველ რიგში უნდა დიპლომატიური ურთიერთობის დამყარებაზე და შემდეგ ყველაფერი იქნება ყველაფერი განხილვადია რა თქმა უნდა და ჩვენ უდიდესი ხო გვაქვს დანაკარგი და აგერ 20% დაკარგული გვაქვს ხო ვერამ ვერ დაგვიბრუნა ეს ვერ საფხაზეთი და ვერ სამოჩაბლო ხო გამორიცხულია და იდეაშიც ამის წარმოქმნა რომ ვიღაცამ დაგვიბრუნოს ეს არ არსებობს ხო ნათლა დადასტურდა უკვე 33 წელიწადია ამ დღეში ვართ ხო მოდი ვსადოთ რა რუსეთთან დავილაპარაკო და უთხრათ რუსეთს რომ აბა რა შეიძლება რა პირობებით შეიძლება ჩვენ მოვაწყოთ მათთან ურთიერთობები იგივე მედიატორი იქნება თუ რა თქმა უნდა ჩვენ პირადად შეგვიძლია დავილაპარაკოთ მაგრამ ამ ეტაპზე შეიძლება რუსეთის მეშვეობით ხო სამივე მხარე დაჯდეს და რაღაცა მოვილაპარაკოთ აი ბატონ მამუკა ერთი კიდე მნიშვნელოვანი ნიუანსი რაც ალბათ საქართველოსთვის კიდე უფრო მეტად მნიშვნელოვანი უნდა იყოს რაც შეეხება პუტინის და ტრამპის მოლაპარაკებებს რუსული მხარე აცხადებს რომ მისთვის მხოლოდ პირობა ის რომ უკრაინა არ გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო აღარ არის საკმარისი საჭირო არის ბევრად უფრო იურიდიული ძალის მქონე გარანტიების მიღება იმიტომ რომ ხვალ რო ჩვენ დავინახოთ რომ დავუშვოთ ისევ აი ხო ტრამპი არ იქნება ვიღაც ხო რა თქმა უნდა დიპ-სტეიტის წარმომადგენელი ისე პრობლემა ხო არ უნდა მართალია აქედან გამომდინარე რუსული მხარე ითხოვს რომ 2008 წლის ბუხარესტის სამიტზე გაკეთებული განცხადება რომ საქართველო და უკრაინა აუცილებლად გახდებიან ნატოს წევრი ქვეყნები უნდა მოხდეს ამისი უარყოფა უნდა მოხდეს ასე ვთქვათ ნატოს მხრიდან აქ რამდენიმე საკითხი ჩდება ერთი ის რომ თუ კი ეს მართლაც დაკმაყოფილდა და ნატომ ეს ოფიციალურად განაცხადა საკუთარი პოზიციიდან ამოიღო საქართველოს და უკრაინის ინტეგრაცია ну პირველ რიგში საქართველოში ეს პროდასალური ილუზია ალბათ დე იურეც დასრულდება ხო მაგრამ მეორე და მთავარი უბედურება რაც ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირს არის რომ ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია ეს ყველაფერი და უკვე საკონსტიტუციო რეფორმა ხდება არა კეთილინების საკითხი, არამედ ერთგვარად აუცილებლობაც, იმიტომ რომ ჩვენ გვეწეროს კონსტიტუციაში რომ ნატოსკენ მივდივარ და ნატო იზახდეს თვითონ რომ არ ველოდებით აქ საქართველოს და პლუს ამას ეს იყოს რუსული სამართლებრივი ნიჰილიზმია ეს უკვე რუსული მხარის აი ესეთ კატეგორიული მოთხოვნა იყოს და საერთაშორისო საზოგადოება ამაზე შეთანხმდეს ჩვენი კონსტიტუციური ჩანაწერი ამ შემთხვევაში გამოდის უკვე მათ შორის საერთაშორისო შეთანხმებებთან წინააღმდეგობრივი რა არჩევანი ექნება ამ მხრივ ქართულ ოცნებას და ფიქრობთ თუ არა რომ დადგება ამ 78 მუხლის ჩვენი კონსტიტუციიდან ამოღება დღის ეს რიგში რა ცოტა ძნელია პროგნოზირება და მომავლის განჭრეტა ამ მეტად დაძაბულ და ფორსირებულ და დინამიურ პერიოდში, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მე მჯერა იმისი პრაგმატიზმის პოლიტიკური პრაგმატიზმის ის რომ ქართულ ოცნებას აქვს უკვე სრული მხარდაჭერა ქვეყნის მოსახლეობის ელექტორატის და პლუს ამას მას აქვს უკვე ის ბერკეტი პარლამენტში რაც ქვია კონსტიტუციური უმრავლესობა მასზე ახლა დამოკიდებული რა თქმა უნდა ახლა ნაჩქარევი
არაფერი არ ვარგა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამასაც გააკეთებენ და ესეც იქნება არა იმიტომ, რომ არ გინდა და აბსოლუტურად გეთანხმები. საერთოდ აი ესეთი კონკრეტიზაცია ისე დოკუმენტში, როგორც კონსტიტუცია არ იწერება, ეხლა არ ხდება ეს. და დაკონკრეტება, რომ ნატო, აი დაუშვათ, ხვალ რომ ნატო გაუქმდეს. ან ევროკავშირი. მე რა უნდა ქნა ხო? ნუ წერ რა ასეთ რაღაცას და თქვი რომ აი ჩემი მისწრაფებები იქნება იქეთ და ეს გასაგებია ნუ აკონკრეტებთ ხო? ეხლა თქვენ ხო უყურებთ და ხედავთ რომ ევროკავშირის და ნატოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას. ხვალდაზე ეს დადგება. და ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციიდან გამომდინარე. იმიტომ რომ ორივეს გამწევი ძალა თქვენ კარგად იცით ნატოსის და ევროპაში და ევროკავშირის ყველა ამერიკას უყურებს და მის ფულებს უყურებს. მორჩა განაცხადა ტრამპა რომ არ ელოდოთ არაფერს ამერიკას. თქვენ თვითონ თქვენ თავს მიხედეთ. და კაციშვილმა არის ეს ხვალდაზე გრა იქნება. ამიტომ ვამბობ ჩვენ რომ ჩვენ არ უნდა გამოვეკიდოთ მატარებელს რომელიც მიდის. ხო უნდა ჩავჯდეთ იმ მატარებელში და არ უნდა დაგვჭირდეს სირბილი. ამიტომ ნება კარგად მიდის ყველაფერი. ნება ამას ყველაფერს თავის ეტაპები უნდა. რა თქმა უნდა არავინ არ ამბობს აუ ხვალე მოიწვია edაზე. არა ბატონო მაგრამ ნელ-ნელა ეტაპობრივად სიტუაციებიდან გამომდინარე ნახოთ და უნისონში მოვიდეთ სოფლიოში მიმდინარე პოლიტიკასთან ერთად ჩვენც უნისონში უნდა ვიყოთ ჩვენ ადგილობრივ და ჩვენ ლოკალურ პოლიტიკაში და საშინაო და საგარეო პოლიტიკა უნდა აი მიმდინარე პოლიტიკიდან გამომდინარე უნდა გავაკეთოთ ის ფასეულებები რაც არის მიმართულებები ძირითადი რაც არის და ხედვა რაც მთავარია ხო დღევანდელი პოლიტიკის სოფლიოში რაც მიდის ანუ იგივე უბრუნდები ამერიკის შეერთებული შტატების უნისონშია ჩვენთან ერთად დღევანდელი ქართული ოცნების ხო ბევრი რაღაცა ღირებულებები ემთხვევა ხალხო ეს უნდა გამოვიყენოთ ეს კარგი ძალიან კარგი მესიჯია იქედან მომდინარე რაც დღეს ამერიკაში და მსოფლიოში ხდება თუმცა აი კომუნიკაცია ტრამპის ადმინისტრაციასთან ჩვენი ხელისუფლების არ გვინახავს ხო მაგრამ იქნება თენგო ეს ეხლა უყურეთ როგორ არის ეს ყველაფერი არის დამოკიდებული ამ სპეციალური საომარი ომის შეჩერებაზე როგორც კი ომი შეჩერდება თქვენ დააკვირდით ამ ომზე რამდენი რაღაცაა დამოკიდებული დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა სანქციების მოხსნა ხო აი ომის დამთავრება და წარმოიდგინეთ რამდენი რაღაცა უკვე ყველაფერი ხო ახალი გავლენის სფეროები დამოკიდებულება რამდენი რაღაცა უკვე ერთად მოცილდება და ანუ ველი სამომხმარებლო ველი პოლიტიკური ველი უკვე იწმინდება ტრანსპარენტული ხდება მოქმედებები უკვე და შენ ათლად ხდები რომ შენი ადგილი და როლი უკვე განისაზღვრება ამ თანამედროვე პოლიტიკაში ეს არის ჩვენ ამიტომ ვამბობ რომ არ უნდა ჩამოვრჩეთ რა ჩვენ აი უნისონში უნდა ვიყოთ ერთად ტანდემში უნდა ვიყოთ მსოფლიო პოლიტიკასთან და რა თქმა უნდა ეხა ტრამპის აუცილებლად რა თქმა უნდა რაზეა საუბარი ეს და აი იგივე რუსეთთან ურთიერთობა თქვენ ჩათვალეთ რომ რუსეთთან ურთიერთობის დალაგება უკვე ჩათვალეთ ამერიკის შეერთებული შტატების იმასთან ხელისუფლებასთან დალაგება იქნება განსაზღვრება ხო ეგ არის მთავარი მიხეილ ჟღენდი მყავდა ამასინად გადაცემაში ხუმრობდით კიდეც მაგაზე რომ იქნება ამერიკის საელჩოს თხოვოთ თქო რომ გაგვიწიოს რუსულ მხარესთან ხო აი შეიძლება კი ბატონო და წარი გამორიცხული ეს რომ მოვიდეს ამიტომ აი პირველ რიგში სასწრაფოდ აი მოლაპარაკების დაწყება და უკვე რამდენი შემოთავაზება იყო და რამდენი ხო ეხლა ერთხელ კაცმა ორჯერ სამჯერ ხო წენას ხო არ დაგიწყებს არა ლავროვია ველაცა ხო არ არის კაცო ხო იქაც თვითონ წარმომადგენლებმაც მინისტრის მოადგილეების განცხადება იყო მარია ზახაროვას რა ვიცი პუტინისიც იყო პუტინის განცხადებას და ნუ რა ვიცი ეხლა რა ყველაფერი ეს იმის ნიშანია რომ პოზიტივისკენ მიდის ყველაფერი და რაციონი უნდა დავიჭიროთ ამაში და მე დარწმუნებული ვარ რომ ქართული ოცნება ამას გააკეთებს თვითონ პრობლემებია რა თქმა უნდა საშინაო ნელ-ნელა გვარდება ყველაფერი როგორც ჩვენ გვინდა ისე მიდის ანუ როგორც ხელისუფლებას უნდა და ხალხს უნდა ისე მიდის ლაგდება ყველაფერს თავის დრო აქვს რა და ამიტომ მე დარწმუნებული ვარ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ მე დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი კარგად იქნება და ჩვენ ამ პროცესებიდან როგორც კარგად ისე გამოვდივართ აი ისე ავაწყობთ ამ სიტუაციას ამერიკასთანაც რუსეთთანაც და ჩვენ სამეზობლო რეგიონულ და რა კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს რომ აი განსაკუთრებით სერგეი ლავროვის განცხადება ეხლა საქართველოსთან დაკავშირებით ჩემი აზრით არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ამ 3+3 ფორმატთან იმიტომ რომ სერგეი ლავროვი პირადადაც მათ შორის რუსეთიც ეხლა არის
დაკავებული ისეთი მნიშვნელოვანი საკითხებით, როგორიც არის უკრაინაში მშვიდობა. გადამწყვეტია მათთვის, კი ბატონო. სოფლიოს ახალი წესრიგი და ამ კონტექსტში, როდესაც ლავროვი აცხადებს მოისლის ამისთვის. საქართველოზე საუბრობს ხაზ გასმით, ეს შეუძლებელია რომ იყოს შემთხვევითი და მე იმედი მაქვს, რომ ეს არის მართლაც იმ პროცესის ნაწილი, რაც საქართველოს აი ამ რაღაც მოახდენს ინტეგრაციას სამეზობლო პოლიტიკასთან სწორად. ეს დასაწყისია და დავიწყოთ უკვე რა, აუცილებელიც არის. დიდი მადლობა ბატონო მამუკა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, ჩვენი სასაუბრო დრო ამოიწურა და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის. შეგახსენებთ, რომ ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი მამუკა კარტოზია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მე მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის და ხვალამდე დაგემშვიდობებით, კარგად ვწანდებოდეთ. დიდი მადლობა, კარგად ვწანდებოდეთ.